which was built by Pompey himself. Where is it? Just beside Schet. And invited North Caucasian nomads. They devastated everything, the northern areas of the empire. Therefore, his successor. სამარხიდან თუ ფერფლიდან აღვიმართები როგორც ფენიქსი და მითაჟამის სანახებში დავიწყებ წრიალს თავამართული ღვთაებრივად ნატიფის სულით სატრფოვ ჩემო ხმას მოგაწვდენ დასასრულის დასაწყისიდან მე ვინაც შევძელ უსასრულო სიყვარული და ერთგულება მე ვინაც შვი შენი ძენი და ასულნი შენი მე ვინაც სიყვარულთან და მზესთან ერთად შემქმნა განგებამ ჯერ ქალად და მერე ქართველად ზევახ სიცოცხლევ ჩემო შენ მოგიწვენ ტკივანის სული და ბედი ჩემი ურჩი უტეხი ვითარცა ვაზი კარპაკ მზეო და სინათლევ რქაო ვაზისა არმაზის კართან სანახებში ძველი მცხეთისა დავალ საჩრდილი ლეგენდარულ გარდასულ სულთა და ხელის მტევანს გამოსხმია მტევანი ვაზის სული ქართული მზეობს და იფურჩქნება ვერა და ვერა ვერ ჩაკლა უნაზესი ტრფობა ჟამმა მსახვრალმა ვერ დააჩნია დავიწყების მტვერი და ბრჭყალი ჯავახ სიცოცხლევ ჩემო იმეორებენ მე რამდენეც საუკუნენი 1800 წლის წინათ გემმაზე ამოკვეთილ სიტყვას ამ სიყვარულმა გადაგარჩინა ქართულო გენო შენი ტკივილი კარპაკის ტკივილია შენი ხმა საუკუნეებს მოჰკივის და სიყვარულის ეშაფოთზე ნაგვე მეადის რამე თუ უწყის სიყვარულია მარადისობა და მარადისობა თავად უფალი ხომა პატიო თუ სიმღერა დაგიგვიანე თუ გაზაფხულზე ადიდებულ მდინარის ტეხას ვერ ავადევნე ჩემი მწყობრი მტკიცე ხორმი თუ ხმლის ქნევაში დამიღამდა და დამათენდა თუ სატრფოს ჩემსას ნაცვლად ჩემი მკერდის და მკლავის თავქვეძრწოლა და დამსხვრეული ოცნება ეგო გთხოვმა პატიო თუ გრძნობათა ეშაფოტი მარგუნა ბედმა და ვგავარ დღესაც მცველს გრალისას
რომელშიც სისხლი ხორცი ჩემი ცოლი ჩემი და სერაფით ამაღლებულა შენთვის დაცლილა და ხარჯულა და უბჯულოთა რისხვის ზარად გადაქცეულა. სერაფიტი ასული ზევახისა მცირისაპიტი აღშისა ფარსმან მეფისა მე უღლე იოდმანგანისა ძლევა მოსილისა და მრავალი გამარჯვების მომპოვებელი ეზოის მოძღურისა ხსეფარნუგ მეფისა ძისა აგრიფა ეზოის მოძღურისა ფარსმან მეფისა ვაება ვაებისა ის რაც იყო არადასრულებული და იმდენად კეთილი და მშვენიერი იყო რომ არავინ იყო მისი მსგავსი სილამაზით და გარდაიცვალა 21 წლისა. ვაგლახ და ვაგლახ და კიდევ ვაგლახ ჟამთუბედობას შავი ძაძა არასოდეს მოუხვევია მსუნაკ ტანზე მოკვდავთა გამო არც სერაფიტა სილამაზე დანანებია თუმც რაც გაუგებ მეფეთა და დროთა ცდუნებას დრო მეფობს მეფეც ტახტრევანზე დროს ახავს მხოლოდ და ტროვე ახსნის ბეჭეც თავის სასტიკ ქმედებას.
ხოვმა პატიო თუ ტკივილი გაწუხებს დღემდე და თუ გემმაზე დღეს არავინ არ გიწერს გრძნობით. ჯავახ, სიცოცხლე ვჩემო. ჩემი სული ვერ ანათებს ისე ძალუმად, არც ლაბირინთად გადაქცეულ, ჩემი ვემ კლავით, დუდუნებით ნაშენებ მიწას. ო სინათლე უსულისაო და სატრფო ჩემო, გთხოვმა პატიო თუ კი ისევ დამაკვიანდა. ძველი ფრესკიდან თუ ფერფლიდან ვერ დავიცავი ამ რისხანე დღის შემოთენებ. რომ კურნალია დააშუშებს ყველა იარას და გაზაფხულზე სისხლატე ხილ მდინარის შფოთვას წამოეწევა ხორუმი და ვაზის გალობაც და მზეში კარპაკ ცოლი ჩემი და სერაფიტა და მზის სანახში მოწრიალე დედათა სული შენ ზვიად სატრფოს მოგიცხნიან ნეტარ გალობას. ო მიწამ ჩვენ, ზევახ ჩემ, სიცოცხლე ჩემ. დატრიალდება ყველაფერი და იწმინდება. ყველა ტკივილში მზის ბორბალი შუქი შეაღწევს, სადამაღლდება სანატრელი სატრფო და მაშინ დაველოდებით ცარიელი ყანწის შევსებას. 1800 წლის წინათ არმაზის ერისთავის ზევახის ქვრივმა მეუღლის დაკარგვით გამოწვეული სევდამ ერთ ოქრო მჭედელს გემმაზე გადაატანინა ნიშნად უსაზღრო სიყვარულისა და ზედ შემდეგი სიტყვები ამოაკვეთინა: ზევახ, სიცოცხლე ჩემო.